რამდენიმე საათიანი ოპერატიული ღონისძიებების შედეგად სამართალ დამცველებმა კასპში ერთ-ერთი საწარმოს მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით ყოფილი სამართალ დამცველი დააკავეს, რომელსაც ორი პირი მძევლად ყავდა აყვანილი. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ვლადიმერ ბორცვაძის განცხადებით მისი მოთხოვნა იყო, რომ სამართალ დამცავ ორგანოებს მიეყვანათ მანქანა და აპირებდა საქართველოს ტერიტორიის დატოვებას რუსეთის მიმართულებით. ბორცვაძის თქმითვე სავარაუდო დამნაშავემ რამდენიმე დღის უკან მიმართა სამართალ დამცავებს. Მას ჰქონდა გარკვეული პრეტენზიები კონკრეტულ მოქალაქეებთან მიმართებაში. ამ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება დაწყებულია. დაკავებული 28 წლისაა მან შინაგან საქმეთა სამინისტრო 2016 წელს პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. რამდენიმე საათიანი ოპერატიული ღონისძიებების შედეგად ბრალდებული დაკავებულია. რამოდენიმე საათის უკან ბრალდებულმა ძევლა დაიყვანა ორი მოქალაქე, რომელიც რამოდენიმე საათიანი მოლაპარაკებების შედეგად გაათავისუფლა და მოლაპარაკებების შემდგომ ჩატარებული ღონისძიების შედეგად ბრალდებული დაკავებულია. მას დავასრულებ უკაცრავად. მას ბრალად ედება, მძევლად ხელში ჩაგდება. იგი იმყოფებოდა საკმაოდ მძიმე ემოციურ მდგომარეობაში. გატარდა ყველა ღონისძიება, რომ ეს ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები ჩატარებულიყო მაქსიმალურად, რომ დაცული ყოფილიყო ყველა სუფლებები, არ დაზიანებულიყო არც ერთი ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა და ღონისძიება წარმატებით დასრულდა. რა მოთხოვნები ჰქონდა შეიარაღებული? მისი მოთხოვნა იყო, რომ სამართალდამცავ ორგანოებს მიეყვანათ მანქანა და აპირებდა საქართველოს ტერიტორიის დატოვებას რუსეთის მიმართულებით. ძევლებთან რატომ აიყვანა? რატომ აპირებდა ამას? მის მოთხოვნა ფულთეს იყო, რუსეთში უნდა და გადასვლა თუ? ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო სწორედ ეს. ასევე რამოდენიმე დღის უკან მან მოგმართა განცხადებით, ჰქონდა გარკვეული პრეტენზიები კონკრეტულ მოქალაქეებთან მიმართებაში ამ ფაქტზე. ამ დავასრულებ. ამ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება დაწყებულია, მიმდინარეობს, ტარდება შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები და ეს ფაქტიც რა თქმა უნდა გამოკვლეული იქნება და მიესება შესაბამისი სამართლებრივი შეფასება. რა შეეხება თქვენი მხრიდან, როდესაც ბატონო ვლადიმერ, ის ასახა გამოძიება დავიწყეთ პირველ ეტაპზე გარკვეულად წილად თანამშრომლობაზე აცხადებდა უარს, მაგრამ შესაბამისი საგამოძიებო მოქმედება მასთან ჩატარდა და ასევე დღესაც მიმდინარეობს ამ საქმეზე გამოძიება და ჩატარდება ყველა საგამოძიებო მოქმედება. თუ შეიძლება რომ გვიპასუხოთ, სიღრმეებში არ შევიდეთ, გითხარით გამოძიება მიმდინარეობს? დღევანდელი ქმედების მოტივი ეს გამოძიების საგანია, გავარკვევთ. არა, იგი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს. იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, მან 2018 წელს დატოვა პოლიციის რიგები და წავიდა სამსახურიდან. შესაბამისად ამ ბატონო ვლადიმერ პირადი პატაკით დატოვა თანამშრომელი. მას გარკვეული პრეტენზიები ჰქონდა კონკრეტულ მოქალაქეებთან მიმართებაში და ეს, როგორც გითხარით, არის გამოძიების საგანი. ყველა ადამიანი ამ საქმესთან დაკავშირებით დაიკითხება, გამოიკითხება და ჩატარდება შესაბამისი საგამოძიებო მოქმედება. დიდი მადლობა. შინაგან საქმეთა სამინისტრო ვიდრე იძიებდა ამ საქმეს, იმ დღეებშიც მიმდინარეობდა მასე მუქარა. რატო ამბობთ ასე? თქვენ გაქვს კონკრეტული ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს? თქვენ ეს საუბრობენ ამაზე? გავრცელებული ინფორმაციით, ყოფილმა სამართალ დამცავმა მძევლად სწორედ სამქროს მუშები აიყვანა. მას თან ჰქონდა სანადირო თოფი. სხვა დეტალები ამ დროისთვის უცნობია. შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ სავარაუდო დამნაშავი სახლობლებიც, თუმცა მათ კომენტარი არ გაუკეთებიათ. კომენტარი არც მისმა ოჯახის წევრებმა გააკეთეს. ბოდიში, ძალიან დიდი ბოდიში შულო. გაგონებით ხარ? არაფერი არ ვიცი დეტალურად, გვარები არ ვიცი სახლები, რაღან გიპასუხოთ. აი, პრობლემა. ვიცი რომ ქვის სამქრო იყო, ქვა სამუშავებდნენ. რა ვიცი, დრაბილკა უნდა გაეკეთებინა ქვისისა, რომ ქვის დრაბილკა, რომ აი ხრეში რამე მშენებლობების ის მასალა გამოდიოდა და გამოეშვათ, ეგ იყო, ეგ ვიცოდი მარტო. და მეტი რა მოხდა, ეგ არაფერი არ ვიცი. ვინ მუშაობდნენ იქ? იყვნენ დასაქმებულები? ვინ იყო? არ ვიცი, არავის არ ვცნობი დასაქმებულებსა. მაიმათა არ შეხება მაგ და არავის არ ვცნობდა. თვითონ სამქრო ვისი იყო? იყო მშენებლობის მასალა გამოდიოდა. არა, ვის იყო პიროვნება? ვის ეკუთვნის? პიროვნება არ ვიცი. ეხლა რა თქოს, თქვენ რა დაიწყეთ? მე ერთი გავიგე, რომ გატაცება მოხდაო. ვისი გატაცება? რა გატაცება, ეგ არ ვიცი. ამდე ხმაური ხომ არ გაიგეთ? ან სროლის ხმა? არც სროლის ხმა, არაფერი არ გამიგია.
მომხდართან დაკავშირებით გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლის მეორე ნაწილის გედა იქვე პუნქტებით მიმდინარეობს, რაც სიცოცხლისთვის საშიში მუქარით ორიან მეტი პირის მძევლად ხელში ჩაგდებას გულისხმობს.